მოგეცნებათ, დღეს იყო წინა სასამართლოს სხდომა, შესაბამისად მოხდა იმტკიცებულებების წარდგენა სასამართლოში, რაც ბრალდების მხარის მიერ იქნა მოპოვებული. რაც შეეხება აკვეთის ღონისძიების საკითხს, ამასთან დაკავშირებით დასვამ დააფიქსირა პოზიცია, რომ შეცვლილი იყო მის მიმართ გამოყენებული აკვეთის ღონისძიების სახეობა პატიმრობა, თუმცა სასამართლომ არ დააკმაყოფილა ამ ეტაპზე. ჩვენ მიუთითეთ, რომ გირაოთი ყოფილიყო უზრუნველყოფილი, თუმცა დარჩა უსრული. შესაბამისად დაინიშნა საქმეზე მთავარი სხდომა 2016 წლის 13 დეკემბერს 14 საათზე. რა მოტივით არ დააკმაყოფილა თქვენი შუამდგომლობა? სასამართლომ მიუთითა ის, რომ მიუხედავად იმისა, გამოძიება დასრულებულია საქმეზე, მაინც შესაძლოა არსებობდეს, ასე ვთქვათ, რისკი იმისა, რომ მტკიცებულებები განადგურდეს ან მოწმეებს ეზეწულა მოახდინოს და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ პოზიციას დავაფიქსირეთ ის, რომ ვაპირებ საპროცესო შეთანხმებასთან დაკავშირებით განცხადებით მიმართოთ პროკურატურას. აქედან გამომდინარე უსრული დარჩა გამოყენებული აკვეთის ღონისძიება, თუმცა იმედი გვაქვს, რომ 13 დეკემბერს უკვე საქმეზე იქნება სხვა შედეგი. მხედველობაში გვაქვს საპროცესო შეთანხმების კუთხით, რომ დასრულდეს საქმე. თავად ბრალდებული რას ამბობს? ბრალდებული ამ ეტაპზე პოზიცია დააფიქსირა, რომ წარდგენ ბრალდება ცნობს, მაგრამ რაც შეეხება მტკიცებულებებს, ჩვენ მოვითხოვეთ, რომ სრული მოსულობით იქნეს მტკიცებულებები გამოკვლეული საქმეზე. თავს დამნაშავე ცნობს, შეცვალა ეს წინა სხდომაზე? დიახ, წინა სხდომაზე პოზიცია ქონდა, რომ არ ცნობდა ბრალდებას, მაგრამ დღეს დააფიქსირა, რომ ცნობს ბრალდებას. და თავს დამნაშავე ცნობს? დიახ. რატო შეცვალა არ თქვამსა? არა, ამ ეტაპზე ასე დააფიქსირა პოზიცია და დანარჩენს შემდეგ ჩვენს გავივლით კონსულტაციებს.